ჯანდაცვის სამინისტროს საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკს 23 სპეციალური მანქანა დაემატა, რომლებიც მაღალი გამავლობის ევროპული სტანდარტების შესაბამისი თანამედროვე სამედიცინო აპარატურით არიან აღჭურვილნი და რთულ რელიეფზე გადაადგილებას უფრო მოსახერხებელს გახდიან. Ახალი ავტომობილები ქვეყნის მასშტაბით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გადანაწილდებიან. Ამ თემასთან დაკავშირებულ საკითხებსა და არსებულ ვითარებაზე გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ცენტრის უფროს მიხეილ პაპ შულს ვესაუბრეთ. Ახალი ავტომობილები შემოვიდა, როგორც ვთქვი, 23 ავტომობილი. Მაღალი გამავლობის ავტომობილი, თანამედროვე აღჭურვით და იგეგმება რეგიონებში მათი განთავსება და ალბათ ველუდებით ჩვენც ახალ მანქანას, კახეთის რეგიონში დაგიგდება ახალი მანქანები და აუ კარგია, კარგზე კარგია, რომ ახლა ძველი ავტოპარკი იცვლება ახალი ავტოპარკით და საუკეთესო მანქანები შემოაქვს ჩვენ სამსახურს და საგანგებო სიტუაციებს და გადაუდებელი დახმარების ცენტრს. Თელავის რაიონალურ სამედიცინო სამსახურში 5 სასწრაფო დახმარების მანქანა და 1 რეანომობილია მოწყობილი. მიხეილ პაპოშვილის თქმით, ყველა სამედიცინო დახმარების მანქანა განახლებულია. აღჭურვილია შესაბამისი ტექნიკით და ამ მხრივ სამედიცინო სამსახურს პრობლემა არ აქვს. თუმცა მიუხედავად ამისა, მოუწესრიგებელ გზებზე, რომლებიც რეგიონში მრავლადაა, სამედიცინო დახმარების მანქანებს გადაადგილება მაინც უჭირთ. მაღალი გამავლობის თანამედროვე ავტომობილები კი ხელშეუწყობს პაციენტების სწრაფად და დაუბრკოლებლად გადაადგილებას, რაც დახმარების დროულად აღმოჩენის პირობებს მკვეთრად გააუმჯობესებს. ყავს ესენც 4 დიამანქანებს უძახიან, დადიან და სუ ძირითადად უხდებათ მეორე ხარისხოვან გზებზე სიარული. ახლა ვენახებია, ფერმებია, თუმცა მთიანი სოფლები ადიან იქ და კიდევ თათუშეთის გზაზე გადიან. Რა თქმა უნდა, ახლა და როცა უფრო იქნება ესენი მაღალი გამავლობის და უფრო გაუმჯობესებული ამ ხრივ და რა თქმა უნდა მივესალმები და კარგიც იქნება ახლა რა და უფრო ეფექტური იქნება ჩვენთვისაც და იმ გაუვალ გზაზე რო ახლა ეს მანქანით მიხვალდა არის მანქანები რომ ვერ მივა მაგასაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს რა ნუ პაციენტ დროულად აღმოუჩენ დახმარებას და დროულად მიხვალ ამ უგზოობა რო არ შეგვაშინებს რა.